მიწვევის მიხედვით ექსპორტი გაზრდილია 40%-ით, საკმაოდ კარგი ზრდაა და თითქმის არც ერთ წელს ჩვენ ესეთი ზრდა ექსპორტში არ ქონია. იმპორტის გაზრდილია 38%-ით. საბანკო სექტორის ციფრები არის ძალზედ დამაიმედებელი, დეპოზიტები გაზრდილია 11%-ით, ხოლო სესხები ჯამში 14%-ით ზრდას შეადგენს. ასევე სერიოზული ზრდაა რეალურ სექტორში, ავტომობილების გაყიდვა გაზრდილია 14%-ით, ხოლო უძრავი ქონების ტრანზაქციები გაზრდილია 30%-ით. შესაბამისად, საკმაოდ დიდი ზრდა არის ასევე სატრანზიტო მოცულობებში, გაზრდილია კონტეინერების გაზრდა წვრილი ბრუნვა 25%-ით და ეს ყველაფერი ჯამში აისახება სინამდვილეში უმუშევრობის შემცირებაზეც. ანუ ჩვენთვის რატო არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური მაჩვენებლები და ეკონომიკური ზრდა? იმიტომ რომ ეს იწვევს შედეგად სამუშაო ადგილების შექმნას და უმუშევრობის შემცირებას.